ساز یار آشام سواره زپار بچه رو اور نومیناسیاشی موناتیل دو پسی که اولی چه میسیم غیرات آردگنیلی ارتیاریش چه میسولو رپرتواری دان از گفتم ماموکا چارکویانی سیم غیرا چه میخارتوس خویسی خار از ماموکا سیم غیرا آدریاکس شکنیلی زالیان آدری داخله بید تکسمتی چقدر اتیلی سیم تراغات داخله بید تسرکیم میاروید صدی سیم غیرا Ubralot, arsebobs aseti ansambli Gross Octeti, shesanishnavi gogonebi da bijebi arian, romlebits romelta survilits iqo rom ertat shegvesrulebina ragas natsarmoebi da back raundi, anu backebi chatseres am adamianebma zalyan kargat da chemtvis moulodneli surprizi iqo, imto rom es simghera chem da gasaotsrat ar vitsodi, ar mkonda mosmenili, ertkhel movismeni Anis Iradzis shesrulebi zalyan კარგი შესრულება იყო. უბრალოდ ჩვენ გავაკეთეთ სხვა ვერსია. სხვა ვერსია გავაკეთეთ. ანუ არ მქონდა მოსმენები და მე დავინტერესდით და ნახე. ეს ვერსია არის აბსოლუტურად სხვა ვერსია, უფრო ჯაზში გადაწყვეტილი და ამგვარად მოეწონა და შესაბამისად გადავწყვიტეთ რომ ამ სიმღერით წამდგარიყავით მაყურებლის წინაშე. რა შეიძლება მეორე სიმღერას, ეს არის ალილოს ტრიოს სიმღერა, ჩემი აჩიკო ბელიძის და სანდრო კობახიძის მონაწილეობით. სიმღერა ეს ვერსია ჩვენი ლოდინის გზაზე, აჩიკოს დამსახურებით ჩვენ ვისწავლეთ ეს სიმღერა და ძალიან წარმატებული გამოდგა, იმიტომ რომ რეიტინგი იყო საკმაოდ მაღალი ამ სიმღერის. ძალიან მოეწონა ჩვენს მოსახლეობას, ყველა პროექტში გაჟღერდა მე ეს სიმღერა, მაგრამ ესეთი წარდგენა ოფიციალური არ მომხდარა ამ სიმღერის. ხოჩი როგორც ხდება, რომ აიტაცებენ სიმღერას და მთელი ქალაქი რომ ღერის, დაახლოებით ეს სიტუაცია ამ სიმღერასთან, ამ სიმღერასთან მიმართებაში და ეს ჩემი მეგობრების დამსახურება, აჩიკოს ძალიან დიდი მადლობა ამისთვის და ჩვენ გადავწყვიტეთ რომ წარგვედგინა ეს სიმღერა ნომინაციაზე. ნახოთ რა იქნება როგორ. ჩემთვის ოქროს ტალღა ნიშნავს პირველ რიგში შეხვედრას იმ ადამიანებთან, ვინც ვერასოდეს შეიძლება ვერ შეხვდეს ერთმანეთს. იმიტომ რომ ყოველას ისეთი ცხოვრება აქვს, ძალიან დაკავებულები ვართ ჩვენი საქმით და აი ეს დიდი ზეიმი, რასაც ოქროს ტალღის შეხვედრა ქვია, ჩვენ მოუთმენლად ველოდებით ყოველწლიურად და ვცდილობთ რომ აი შარშან არ ვიყავი, იმიტომ რომ არ ვიყავი საქართველოში, ვცდილობთ რომ ყოველთვის დავესწროთ და ყოველთვის ერთად ვიყოთ, იმიტომ რომ ნებისმიერი ურთიერთობა, ნებისმიერი შეიძლება ისეთი ადამიანები იხილო და ნახო იქ, ვისთანაც ვერც კი იოცნებებ შეხვედრაზე გამიგეთ და ეს არის ძალიან დიდი ზეიმი. მიხარია პირველ რიგში გამარჯვება კი არა, პირველ რიგში შეხვედრა და ურთიერთობა ამ ადამიანებთან. ეს შეხვედრა ყოველთვის გვირგვინდება ცნობილი ვარსკვლავის შეხვედრით და ძალიან დიდი მადლობა Radio Holdings Fortuna იმისთვის, რომ გვაძლევს ამ დასტრესილ სიტუაციაში და არეულ სიტუაციაში რაღაც გამონათებასავით არის და რაღაც ქართულ ოსკარს ემსგავსება ეს დაჯილდოების ცერემონიალი, რაც ძალიან მისასალმებელია და ცხოვრებაში ასეთი დღეები არასოდეს არ გავიწყდება ადამიანს. შეძლების დაგვარად, რა თქმა უნდა, გავეცანი, მე ხარ გამოყოფთი, იმიტომ რომ არ მე დავარღვიო ვიღაცის უფლებები და ხარდაჭერა გამოვხატო, თუმცა რასაც უსმენ ყველას უჭერ მხარს, იმიტომ რომ აქ კიდე ერთხელ ვიმეორებ, გამარჯვება კი არ არის, თავარი არის მონაწილეობა და ის მრავალფეროვნება, რაც წარდგენილი არის და დაფასება იმ ადამიანებისა, იმიტომ რომ ჩვენ ხშირად გვავიწყდება ადამიანებისთვის მადლობის თქმა და სწორედ ოქროს ტალღა არის ის ველი, სადაც შეიძლება ადამიანი გამოვიდეს და მთელი ამდენი ხალხის დანდასწრებით გადაგხვატოს მადლობა მეორე ადამიანს, რომელიც მართლა ძალიან დიდი მონდომებით და შრომით იღწევს იმისთვის, რომ ქართული კულტურა წარმოაჩინოს. ეს ძალიან მნიშვნელოვანია. მოლოდინები ძალიან სერიოზული მაქვს, იმიტომ რომ მე ქუინს ძალიან დიდ პატივს ვცემ და მთელი ჩემი ბავშვობა მის შემოქმედებას ძალიან დიდი ადგილი ეჭირა ჩემს ცხოვრებაში. ჩვენის თაობა ვართ, რომელიც გავიზარდეთ ქუინზე, ფარფლზე, პინკ ფლოიდზე, ბიტლებზე და რა თქმა უნდა ქართულ სიმღერასთან ერთად ქართული სიმღერა ჩემთვის ყოველთვის პრიორიტეტი იყო და ამიტომ ჩემთვის ძალიან მნიშვნელოვანია და ძალიან მაინტერესებს ლაივში როგორ შეასრულებს და დიდი ინტერესით ველოდები რა თქმა უნდა. ჩემი ხარ თუ სხვისი ხარ, ლურჯი მთების ნისლი ხარ,
ლურჯი მთების ნისლი ხარ ჩემი ხარ თუ სხვისი ხარ ლურჯი მთების ნისლი ხარ ლურჯი მთების ნისლი ხარ